მოგესალმებით. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, კარავს ვშლით. ძალიან ბევრი სილა შევიტანეთ იმენა კარავში და მოკლედ კარავის დაშლა ასე მიმდინარეობს. ბევრს აინტერესებდა. ეხა არის დილის 6-ის ნახევარი. დილა არის ძალიან ლამაზი და ძალიან კარგადაა, ძალიან კარგად ვართ განწყობილები. ეხა რაღაცები გამოვალაგე აგერ და როგორ გორგლავს. ეგ დროშა. და დროშას ეხა დავამაგრებთ საჭეზე. რავი რა, ხოდზე ვართ მოკლედ და ვაპირებთ რომ დღეს ტრაბზონამდე გავქაჩოთ. იმედია ამ ვიდეოს სათაური რიზე ტრაბზონი, ან უფრო მეტიც რიზე და ტრაბზონის იქეთ რამე ქალაქი თუა ეგეც. მშვენიერ ადგილზე გვეძინა. ნახეთ რა ლამაზია უბრალოდ. უბრალოდ მანქანების ხმა გვაწუხებდა ერთადერთი. დაახლოებით 5-6 საათი მეძინა მე. და მოკლედ ეხა დავშლით კარავს. აი GoPro-ს ვტენით, ერთი power bank-ი გვაქვს სამწუხაროდ, Insta360-იც დასატენია. GoPro-ს ერთი 80-მდე ავიყვან, მერე Insta-ს გადავაერთებ და რაღაცა იქნება. რა ვიცი რა. იმედია მოგწონთ რა. ესე ვიწყებთ ჩვენ. დილის 6 არაა ჯერ და იმ პოლიციელმა ჩამოგვიარა მანქანით და როგორ ხართ, როგორ გეძინათო, აი ძალიან ჯიგარი იყო რა. გასაფასებელია ძალიან მართლა, იმიტომ რომ ყურადღება უცხო ქვეყანაში როცა უცხო ხარ, ძალიან მაგარია. მოკლედ, აი კაზმა გიორგის ეგ კარავი ჩანთან. რაც გზე მაქვს ეხა. ერთი ესეც ის და ეს გიორგი გამოიხედა ერთ წამ? GoPro და ხოდზე ვართ კაბო. კუახები ჟოლი. მოკლედ, ეხა რიზესთან მოვედით. რიზესთან კი არა, რიზეს დასასრულთან, ასე ვთქვათ, აქ უკვე რიზე აღარ არის წესით და დავეშვებით, კაროჩე ტრაბზონისკენ დღეს აი ესეთი ლამაზი და კარგი ადგილებია. მოკლედ და რავი რა, გვეცდებით რომ ჩავიდეთ დღეს ტრაბზონში. ესეთ გზაზე ვართ ეხა. ტრაბზონამდე დარჩენილია 37 თუ 36 კილომეტრი, ზუსტად არ ვიცი, ძალიან დაკიდული აღმართია. აღმართები მერე ნახე შენ. ახ. რთულია, ნუ მარტივი არ არის რა. აი მონსტერი. დალიე და იყავი მუდამ მონსტრული. ნუ მოგიყვარ. დაღმართები მეგობრებო, დაღმართები. ეხა აქ გამოვედით ზღვისპირისკენ, შევჭამთ და გავაგრძელებთ გზას. Çöplerinizi bırakmayın orada. Alın onları. Evet, biliyorum. Tamam. Tamam. Bro. გამერტა. აი სულ. მეგობრებო, ტრაბზონში ვართ ეხა. და გაჩვენებთ ეხა რა ხდება. ეს სად ვართ უბრალოდ? აი, რავი, ყველანაირად კარგი წარმომედგინა ტრაბზონი, მაგრამ რავი, არ ინდოეთი ჯობია ამას კიდე. ძალიან ქაოსია. ეხა ინდოეთი ჯობია. დედას ვიცავარ, ესეთი ქაოსი არსად არ მინახავს, ანუ ძალიან არეულობა იყო ქალაქში. საშინელი საცობი, აი ბათუმი, თბილისი, ქუთაისი, ანუ ჩვენი საქართველო ჯობია 10 მილიონჯერ რა, კაროჩე. მარტივად რო გითხრათ. მე ასე ვფიქრობ ეხლა, სხვისი აზრით არ მაინტერესებს. კაროჩე, ეხლა სასტავ ტრაბზონში ვართ და უნდა გავიდეთ ამ ქალაქიდან, იმიტომ რომ აი რავი, აქ ეხლა ტენცაც ვერ გავშლით. ხო და მაგიტო მე უნდა დავტყდეთ რა. სრიალებს ძალიან ველოსიპედები, აი ამინდმა იმენა არ შეგვარგო არაფერი რა. ესეც თურქული ვოიაჟი. კატა, თეთრმა კატამ გადაგვირბინა. ეს რას უნდა ნიშნავდეს? იქეთ, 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 იქეთ. სელამ ალეიქუმ აბი. არ მომესალმა ტუტუც ხო შენ? წამო კონცერტია. Nereye gidiyorsunuz? Ha? Nereye gidiyorsun? Biz İstanbul'da gidiyoruz. Efendim? İstanbul, İstanbul. Bu abuna. Evet. Ne diyorsun? Bu yağmurda olur mu İstanbul? Ha? Ya siz nerelisiniz? Gürcistan abi. Kartveli. Evet. Gürcistan neresinde? Ha? Gürcistan neresi? Batum, Batum. Batum Müslümansınız. Ha. Şeyde. Acara'da. Evet. Ama bundan olmaz şimdi yağmur ama. Ha burada şimdi konser var. Burada konser var. He he. Oo. Ha, yağmur ama. Ha, siz de böyle orada bir yağmur olmayan bir yere koyun. Yağmur da olmaz da. Hangi Batum'un neresindesiniz? Batumi. Nerede ama hangi nerede oturuyor? Hopa pazar var orada biliyor musun? Hopa Aa, pazar. evet biliyorum ama biz Aeroport. Batum'dayız, center. Evet. Ha, centrumda. Evet. Ha, iyi. Bu da Batumlu mu? Evet, evet. Bu benim arkadaş. Evet. Sen Türkçe biliyor musun? Bu Türkçe bilmiyor ama ben biliyorum az. Ne biliyor? Tam biliyorsun da. Ha. Su istiyorsun. Nereye gidiyorsun biliyorsun. Ha, evet. Ha, öyle. Öyle. Tamam. Tamam. Ne istiyorsun? Nereye gidiyorsun? Ha? Nereye şimdi? Şimdi biz Samsun'da gidiyoruz şimdi. Nereye? Batum'da. Samsun, Samsun. Oğlum yağıyor ne Samsun? Oh. Bu şey var bisiklette, lamba var. Evet, var var. Aa, polis. Problem yok da. Evet, problem yok. Ha, yavaş. Tamam, Yavaş. Nela nela cavide ha. გულე გულე. ძალიან ჯიგარი იყო. როგორც დაინახეთ, ვაფშე. რამდენი პოლიციელია? აქ გადავიდე. შეხედეთ უბრალოდ. იყურე იქეთ გაიხედე? Oh shit. ძალიან ლამაზი ადგილია ეხლა აქ. სად? კი, ანუ ვიდეოს ვიღებ და ამოწვა შეგიძლიათ ძალიან კარგი. მივდივართ, მაგრამ სად აზრზე არა ვართ. არც ერთი. თან წვიმს, თან არა. ო, იმენა. სულ ტოლახიანი ვარ რა. ფუ მე, ფუ. ეხა მივდივართ. ადგილს ვეძებთ, რომ ბენზინ გასამართი სადგურიც იყოს და ბალახებიც რომ კაროჩე რა, კარავი გავშალოთ, ტენტი. მოკლედ მეგობრებო, ეხა ვართ ტრაბზონს გავცდით და ვართ ესეთ კალონკაზე. იმიტომ რომ დავტენოთ ტელეფონები, დავტენოთ GoPro და ასე შემდეგ. წინ წადივართ. ის ადგილი ვერ ვნახეთ და შეხედე. ჯოუ! Hey! Bro! Oh shit. ანუ აზრი არ აქვს ასეთ ადგილზე აი გაშლას. იმიტომ რომ ძალიან ისეთი ხალხია აქ რა. მოკლედ ბევრი ვიარით თუ ცოტა ვიარით ეს ადგილი ვიპოვეთ მაქსიმუმ. ეხა ისე უნდა ვქნათ, რომ ველოსიპედებიც შიგნით უნდა შევიყვანოთ, პატარა კარავია, მაგრამ ბორბლებს მოვხსნით და რაღაცას ვიზამთ, რომ არ მოვკბარონ რა. პირველი ტესტი ზღვაში. ფუ რა ბინძურია. ბინძური წყალია. საერთოდ არ მომწონს. ხედი კაია. ხედს ვერ დავაწუნებ, მაგრამ თურქეთში იმენა წყლები ვერ გამოასწორეს ტიპებმა, გამოვშტერდი რა. ყველა ყველა იმენა პლაჟზე ბინძურია. ვერსად ვერ იბანავ. აი რა ეს ჩვენი ახალი გულითადი მეგობარი. მოკლედ, ეხა შეგვხვდა ეგერ ველოსიპედები, როგორც ვერ გაბზეყავთ. ჩაიზე გვპატიჟებენ თუ არ ვცდები, რა ვიცი, ჩაი უნდა დავლიოთ. მგონი ჩვენც გვიყიდიან. აი ველოსიპედები არა? აი ველოსიპედები. კი. ამორტიზატორია წინა მარტო კაი მგონი. ხო? Dolma iki. İki. Tamam. Nerede öğrendin Türkçeyi? Benim baba İstanbul'da iş yapıyor. Ben çocuklarım. Gidip geliyor mu? Evet. Bu abi Almanya'da çalışıyor. Almanya'da bu. Almanya. იო, საით გაგიწევია ღვიჭა. ეხა მეგობრებო, მოკლედ. ცოტა დავაფთროთ ხარა. ეხა აი მივდივართ ესე. ო, გიორგის რთულ სიჩქარეში აქვს, აი ჩრდილში ვსან ვართ. დამეჯახოს, ასე წადი ბიჭო. სექსუალური გზაა. კაროჩე, მოკლედ აუცილებლად დამოიწერეთ ჩვენი არხი, უბრალოდ ხშირად ვერ ვიღებთ ვიდეოებს ხოლმე. დღეს თუ კარგ ადგილზე დავრჩით, ყველაფერს დავტენი, აუ რა კაი ხარისხი აქვს GoPro-ს. ამან შეხედა. ძალიან ლამაზია. ოპა, ქართველები. ქართველების ტრაილერი გაიჩნდა. ეს ერთი. ეს თურქის ტრაილერია. ქართველის იყო, ხო? კი, ტოტო. ქართველის ტრაილერი. სავარაუდოდ, ერთი ქართველის ტრაილერი იყო მხოლოდ. აი, ეხა სად ვართ ნახეთ? გამოვედით ეინესელიდან გულე გულე. აი, გულე გულე. გიო, გულე გულე ეინესელს? გულე გულე. ჰა? Evet abi. ო ე აგერ საკაიფოდ გავდივართ. აი, ჩაფხუტი მე მოკვდეები ბოლოს. ნე, ჩაფხუტს არ იხსნის როჟა. დღეს მოკლედ ეხა როგორი სიტუაცია იცით უკვე ტრაბზონში რაც ჩავედით იმის შემდეგ, აღარ ვამბობთ სად მივდივართ როგორ რანაირად, იმიტომ რომ ეხა ჩვენი შემდეგი მიზანი არის სამსუნი. სამსუნამდე ფიზიკურად ვერ ჩავდივართ, ამიტომაც საქმედაც დღის განმავლობაში ჩავაღწევთ, იქ ჩერდებით ხოლმე ტენტში რა, კარავში, ამიტომაც ეხა გავთიშავ GoPro-ს და ცოტა უფრო საინტერესო ვიდეოებს შემოგდავაზებთ გზა და გზა. აი ესეთი ჩქარი ადამიანები დადიან აქ. ოპა. აი, ვინც მოტივაციას გვაძლევთ მაგისთვის ძალიან დიდი მადლობელი ვართ. იმიტომ რომ არ არის ესეთი გზაზე მოძრაობა მარტივი. ასე შორს სახლიდან ძალიან მომენატრა ბათუმი, ძალიან მომენატრა სახლი, ტკბილად ძილი, თუმცა რაც მიზანი დავისახეთ, ეს მიზანი ასე ერთი პროცენტით უნდა ავასრულოთ. ეხლა უნდა წავიდე, რადგან გზად დიდი გვირაბია აგერ, ძალიან სარისკო გასავლელი, ამიტომ იმედია მშვიდობით გავივლ. აი ქართველიც მოგვესალმება. ეს ადგილი უნდა მეჩვენებინა თქვენთვის. ძალიან მაგარი ადგილია. ყველაფერი ჩანს ძალიან ლამაზად. და ძალიან მაგარი ადგილია რა მოკლედ. იო. ძალიან ასწორებს. ესე გზაზე სიარული მით უმეტეს რა. გარდამოხიდეთ არა, არა, ეგ არა. ეგ არა. აი ესეთი ადგილი ვიპოვეთ. მაპზე იყო სხვათა შორის საპენკინგ თუ კაროჩე ტენტის ფოტო ეხატა რა და მაგიტო გადავწყვიტეთ აქ გაშლა კარვის. ძალიან ლამაზი ადგილია, როგორც ხედავთ. ზღვაზეც გადაგახედებთ ეხა. ნუ რავი რა. ლამაზია ძალიან, მაგრამ ბევრი ქვაა ბიჭო, ცოტა ისეთი. ბიჭო, რა, ცოცხლის ანთება შეიძლება. ო, კვერცხ და რაღაცებს გადმოვიტან, ბრატ. ხო და კვერცხი ვიყიდეთ. ბაზარი არა, იაფშიც გამოვალ, ძალიან კაი. კვერცხი იყიდე და სხვაში ისე. თან მომენატრა კვერცხი. კაი, ბიდაგში აგერ აქ გავშალოთ, ბრატ, ჩვენ კარავი, აქ დავეტევით, ხო? ამ ოთხკუთხედზე. ხო, ამ ოთხკუთხეზე გაშალე ზუსტად კარავი. სანამ მე სუპერმარკეტში გადავალ. და დეიწყე და რომ მოვალ გავააგრძელებთ. ოღონდ აი ქვები. მე იმას ხო ვხოდავ ცეცხლისადმი. კაი. მოკლედ ეხა ზღვაზე გადაგახედებთ, როგორც შეგპირდით. ნუ არ დამავიწყდე. ნახოთ საბანაო ადგილი თუ ეგ გაინტერესებს შენ? საბანაო ადგილიც თუა? საბანაო ადგილი რო იყოს ვაფშე გაასწორებ რა. ამ თურქებს მინდა. არა, იბანავება ბრატ. ხის. ძალიან კაი. ნორმალური, ანუ ცუდი არ არის რა. ხო. ნუ, რავი, ვისაც მოგწონთ მეგობრებო ჩვენი ვიდეოები, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ იმ TikTok-ი. ეხლა ველოსიპედებსაც გაჩვენებთ და შემდგომ გავგაზავ კარავში კი არა იმაში, სუპერმარკეტში. ნუ რა თქმა უნდა რომ შევაერთებინო რაღაცეები რა. დამჯდარია და ცოტა რთული თემაა. კი. იგე ტენტი. იგე ჩემი ბაიკი. იო. აი, ეხლა ცეცხლის განთება მიმდინარეობს, GoPro-თი არ ვიცი ეხლა სივნეში როგორ უნდა გადავიღო. ნუ უფრო სწორად ველოდებით როდის ჩალღვება, რომ კვერცხით შევცვლით. იო. დამღლელი დღე იყო დღეს ძალიან. ნუ ყოველ დღე დამღლელია ამიტომს. ხო. ეხლა ჩავდივართ. რა ზღვით? ო რა ცივია ღმერთს მიწავარ. მაგარი ცივია ბრატ. აუ რა სუფთაა ღმერთო! რა სუფთაა ამას შეხედეთ. ამას შეხე რა სუფთაა წამ. რა სუფთაა. აუ ამდენი ქვებია ბიჭო. სამსუნამდე დარჩა 40 დაბალი კილომეტრი რა და იმედია მალე მივალთ. ღამე გვიწევს ხოლმე მოძრაობა და რავი, იმედია შევალთ რა სამსუნში, თორე აქ დაძინებას აზრი არა აქვს მე. სამსუნამდე სადღაც რავი, ალბათ 10 კილომეტრი დარჩა. ძალიან გადაღლილები ვართ. რა გიორგი წინ მისწრაფავს. ძალიან გადაღლილები და გამოფიტულები ვართ, რადგან დილის 9-ზე დავიწყეთ მოძრაობა და ახლა არის ღამის 2 საათი. ძალიან ცუდად ვარ, არ დაგიმალავთ და ძალიან მკივა ყველაფერი. ძალიან მენატრება საწოლზე ძილი. ზურგის მტკივა და რავი, ცუდად ვარ რა. იმედია მალე ჩავაღწევთ სამსუნში, რომ სასტუმრო გვინდა მოვძებნოთ. გადავღებთ მაგ მომენტებსაც. მოკლედ ყველაზე მნიშვნელოვანი სამი რამ რჩება: სამსუნი, ანკარა, სტამბოლი. კაროჩე, ღამის 3-ია ეხა საათი. აუ, სამსუნში ვართ. სასტუმროს ვეძებთ რა. ძლივს ჩამოვედით და კიდე რაღაცა 2 კილომეტრი. აქ ტიპები იძინებენ 9-ზე მგონი. შეხე, ან ჩამკვდარია რა. სტამბოლშიც ესეა ხოლმე. თუ ტაქსი მზეა. ან დაღლილები ვართ მართლა რა. იმიტომ რომ მთელი ღამეა დღეც. გასიარულები გვაქვს რა, ეხა თენდება უკვე. ხალხო, აი შეხედეთ, თენდება. კაროჩე, 140 კილომეტრამდე გვაქვს უკვე დაფარული. ერთ დღეში MTB ველოსიპედებია ის ხალხო. გრაველი არ გეგონათ. ანუ ვინც იცის მიხვდება. ნუ, აქ ცოტა განათებული ადგილია ეხა. მარტივად რო ვთქვათ. ისე ვეძებთ რა, კაროჩე, აღარ შემიძლია. აი, ნერვების გავიცინი ხალხო რა. იმიტომ რომ ძალა აღარ მაქვს. ველოსიპედების მაღაზიაში. ჩართებს კი. სად დააჯვარ, რამდენი დარჩა? რა ვიცი, ამინ შედის. 150. აი, ხალხო, ისეთ ადგილზე ვარ, დედას ვფიცავარ, იმაში ვარ. სამსუნის ნერვოზი და მე მაგ. რამდენი დარჩა? აი, ისინი იქნება, აი რომ კი არა, ვიტირე. აგერ ამას ხა. ვის? შეიძლება ამის მეპატრონე. აგერ შიგნით, ე? მე სად? და დააშიჩა. მოგი შიგნით ბანა ყველა. აა, რა. აი თუ რომ დავრჩე. ახლა მანო ვარ ეხლა ის ბედის მიწევს მოვიდა. Hello, do you speak English? Turkish? Bu hotel closed? Blog yok burası. Bu mu? Aa, kaç lira? Otel dolu. არა ჩემ იმ ტიპმა ადგილები არ მაქვო მეო და აქეთ გამოგვაგზავნა, აქაა სასტუმრო და რა ვიცი. ქათამის ხმაში მეტი რამე არ მესმის. ანუ ეს. ამაიღებდა და აა, ბიძო. აა, სალამ ალეიქუმ. გამოიშ Bir day kaç lira abi? İkinizi. Evet. Pasaport numarası? Nerede yazıyor? Sen bana yardımcı ol ya. Z ile mi başlıyor? სახელი ვერ Pasaport. თამაზი რომანაძე. He? თამაზი რომანაძე. Number. Aa, buraya number bak. Burası. Oraya mı bakıyorsun? 61 90 o değil mi? Evet. 61. Yanlış yazmayalım da. Benim gözler de görmüyor. 94. Tamam. Alın bakalım bunu bir kaydedelim böyle mi? Olmazsa bir gün mü kalacaksınız? Evet. Bir gün. Tamam. ერთი დღე რჩებით და ხომ მეთქი თუ რომ მე ყველას დავშ. Evet. Ücret? აა, kart. Kart. Ha yok. Osman, şeye gidin. Bizim otel var aşağıda. Hı hı. Şu yola çıktı mı kuzey. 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 He, burada pos makinesi yok. დენი გვაწერია ამ. Kuzeyinde gideceğiz şimdi. Şimdi buradan çıkıyorsun. Aha. Karşı yolda hemen karşıda. მივიდიხარ რა? Otel. პასპორტი მიღე? ველოები სასტუმროში დავტოვე. დახურავს ახლა იმ უნდა. ო, დახურავ და ჩამოუღებ. ესეთ დავგადასავალი, კაროჩე იმედან გადაიღო ყველაფერი მეხსიერება და მელია შუა გადაღების დროს. მაყურებია. სადაა ქუზეინი? რა ვიცი, ანუ აი არ დეგ ვიყარხოს აი კაცი თორე დეგ ქუზეინის. იგი არ რა იცი, ნახე ერთ. ისევ ამასთან დავბრუნდით უთხრათ უნდა რომ ვერ ვნახე. Geri mi geliyoruz? Ha? Geri mi geliyoruz Gürcistan buraya? Evet. Şimdi. Şimdi. Evet. Sen Türkçe biliyorsun ha? Türkçe biliyorum ama az. Az var. Olsun. Kendini ifade ediyorsun ha. 600 lira. იაფია რა. მე მგონი მეგობრებო. რა იქნება? ხო, რა იქნება ეგ გვაინტერესებს და მაგას ნახავთ. თუ რა აღვიძებს აი. Kart çekecekmiş. Bu burada yer var mıydı 300? Var. Ha. 600 dedim ama. Adam başı. He. Tamam. Tamam. Ve pasaportlar yanında da. Pasaport. Buraya daha iyi. Herhalde bu. Evet. Ben, yo ben bir şey mi çağır yer var. Yok ya bunlar. Buraya kaydetmeye mi çağırdınız diyorum. Yok yok kaydetmeye değil. Mesela Kart deyince yarın da biliyorsun da bir şey var. Ne? Kapatma var ya. Nereye? Bizim oraya. Uyandı. He. Ne diyorsun sen? Vallahi. გია ფეხის სუნი გსმავს? ფეხის სუნი. Bakın bana güldüler görmüyor muyum? Yazıdan da anlamıyor. Bakalım bu da görecek. Evet. 617. კალენდარი არის ვაფშე რა. შემოდგომა რა არის ხა? Bu var ya şimdi. Ne? Bu birinci ay mı, ikinci ay mı, üçüncü ay mı? Hayır. Dört. 9 თუ უწერ ქიშტოს. Dokuz ha. 69 წელი. მისპილო გადმოვარდეს დიეზეს თავში ხე. ბარიერი. რა თუ უნდა ამდენი? პასპორტს დაიდევს თავს. დაი რომ შეიწერე აზიზებს და მიგოვის თუ რა რომ გეუქცე. ზნეები. ის ეს წერს თან ნახე. ხალხო, ასე მოსმენის მოგზაურობის დასასრულიად ვთქვათ და ეხლა ავდივართ და ვნახავთ ერთი რა ოთახში ვარ. შევედით 600 ლირად. საერთო რო იყოს ხო იცი? იმ კაცმა შევა. მე მაშკებს. კიდე აი მეოთხე სართული გვინდოდა ჩვენ. ფუ, თან თურქული ტიპი. მეოთხე. დავაი. ნახოთ. აი ეს ბალო არ იყოს. დედის პროს დავახმარებ და კაია ბიჭო, რა გინდა? ბანო მეც არც. აუ. აუ, აი დაკეტე ერთი. ჩართე შუქი. იგე. აი ხალხო, ესეთ ნომერში ვართ. მადლობა ყველას, მოკლედ დაალაიქეთ აუცილებლად ეს ვიდეო. გამოიწერეთ არხი. ეხლა ძალიან დაღლილ მდგომარეობაში ვართ და უნდა წავიდეთ, აბა მადლობა.